ჩვენ ვართ კახეთის სამხარეო ცენტრის სოციალური მუშაკები. გვაქვს გარკვეული მოთხოვნები. ამ მოთხოვნებიდან თუ შესრულდა 5 მოთხოვნა, ესაა ხელფასების გათანაბრება სხვა უწყების სოციალური მუშაკების ხელფასებთან, ტრანსპორტით უზრუნველყოფა, საპროცესოების ჩამოშორება, ტექნიკური მხარის ჩამოშორება, რომ ტექნიკურ მხარეებზე ვართ ჩვენ გადართულები და ჩვენ ძირითად საქმეს ვეღარ ვაკეთებთ და აგრეთვე კადრების დამატება. ძირითადად ვითხოვთ ჩვენ ფსიქოლოგის და იურისტის კადრის დამატებას და რა თქმა უნდა კადრების დამატებას მთლიანად საქართველოს მასშტაბით. იმიტომ რომ ძალიან ცოტა ვართ სოციალური მუშაკები, საქმე არის ძალიან ბევრი. ჩვენ ვეღარ ვაკეთებთ ამ საქმეს ხარისხიანად. ამით ვაზარალებთ ჩვენ ბენეფიციარებს და გადავწყვიტეთ გავიფიცოთ, დავიცვათ როგორ ჩვენი, ასევე ჩვენი ბენეფიციარის უფლებები. ჩვენ საერთოდ მუშაობთ 30 მიმართულებით, უკვე რამდენიმე წელია, რაც აღემატება ჩვენს ფიზიკურ და ემოციურ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს და გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ძალიან დაბალი ანასხაურება. მაგალითად, ოჯახებში ჩვენ ვიზიტებზე, სკოლაში, საბავშვო ბაღში თუ სამედიცინო დაწესებულებაში, პოლიციაში და ასე შემდეგ დავდივართ ჩვენი ხარჯებით, ხო? განსაკუთრებით რთულია სოფლებში სიარული, სადაც ჩვენ გვიწევს ფეხით სიარული, ძალიან ძნელია სამარშრუტო ტაქსით, შემდეგ იქიდან მობრუნება არის ძალიან ძნელი და ყველაფერი ამ თანხას ჩვენ ვიხდით საკუთარი ჯიბიდან, ანუ საკუთარი ხელფასიდან. გარდა ამისა ძალიან ბევრ ტექნიკურ სამუშაოს ვასრულებთ, რაც სათ არ უნდა აკეთებდეს სოციალური მუშაკი, ამას მიაქვს ძალიან ბევრი დრო და სათანადო დროს ვერ უთმობთ ჩვენ სოციალურ სამუშაოს, ხო? ჩვენი კლიენტის გაძლიერებას, მათთან ხშირად მისვლას, ხარში ამოდგომას, ადვოკატირებას სხვადასხვა უწყებებში. ასევე კადრების პრობლემა, ნუ მე ვერ ვიტყოდი რომ თელავში არის, მაგრამ სხვა რაიონებში აუცილებელია სოციალური მუშაკების დამატება, რადგან ძალიან დიდ რაიონებს ემსახურებიან, ძალიან ბევრ ადამიანს და აუცილებელია ფსიქოლოგის დამატება, რადგან ერთი ფსიქოლოგი ემსახურება კახეთის 8 რაიონს და პირდაპირ რიგია მასთან მოხვდეს ადამიანი, რომელსაც ზუსტად იმ წუთში ჭირდება ფსიქოლოგის დახმარება.